მომართვიანობა მკვეთრად არის მომატებული. Პაციენტების აბსოლუტური უმრავლესობა 5 წლამდე ასაკის არის. დღევანდელი მონაცემებით 62 პაციენტი წევს იაშვილის კლინიკაში. B-ტიპის ტიპის ვირუსისათვის დამახასიათებელი კლინიკური ნიშნები პირველ რიგში ტემპერატურის და ზოგადი მდგომარეობის სიმძიმეს განსაზღვრავს. გაცილებით უფრო მსუბუქი მიმდინარეობა ნიშნავს, რომ გართულებების რისკი არის ნაკლები, თუმცა მაღალი ტემპერატურა, ყელის ტკივილი, თავის ტკივილი, სახსრების ტკივილი, უეცრად განვითარებული ყველა ეს სიმპტომები მიუთითებს სწორედ გრიპის ვირუსის არსებობაზე. რეკომენდაციები ეხება განსაკუთრებით მცირე ასაკის ბავშვებს, ეს ეხება წლამდე ასაკის ბავშვებს, სადაც ეს დაავადება გაცილებით უფრო მძიმედ მიმდინარეობს, ასე რომ თუ უფრო მოზრდილ ასაკში ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე დღის განმავლობაში უმართოთ პაციენტი ბინაზე, მხოლოდ და მხოლოდ ტემპერატურის დამწევის საშუალებების გამოყენებით ცირი ასაკის ბავშვებში ჩვენ აუცილებლად ურჩევთ ჩვენს მშობლებს, რომ პირველ რიგში თუ თქვენ შვილს 38-ზე მაღალი ტემპერატურა და ეს ყველაფერი უეცრად დაიწყო, უმჯობესია თავიდანვე ნახოს ექიმა და მან გადაწყვიტოს თქვენი შვილის მკურნალობის ადგილი.